მოგესალმებით ყველას მეგობრებო, მე და თია მოგესალმებით, არ ჩანვართ თია, ეხლა ეს ჯოჯოები ჩანან. არა, ერთი ჯოჯოა მარტო აქ ირაკლი, ვიღაცა ირაკლი, რა მწვანეთოლებიანი ბიჭი არის და ნარიმანის ჩაჭერილია როგორც ჩანს რა. ხა ნახე, თუ ნარიმანის ჩაჭერილი არ არის, ვიღაცა აშკარად მუშაობს ნარიმანის სახელით და სერიოზულ ჯადოებს აკეთებს რა. ეს ხალხი ყავს ისე ჩაჭერილი, რომ აი წარმოიდგინეთ, რომ მე არ ვიცი ახლა ამ ირაკლი ჩემზე რაზე აკრიფათ, რატო აკრიფა, არ წერია პრინციპში რა. შენი გამზრდელი დედა მოტყნა ვირმა, შედამპალო თესლის ნაკეთებო. ჯადო გაგიკეთეს კისირი უნდა გაგიკეთონ დიდი პირში და უკანაც კიდე. შესულით და ხორცით ამატლებულო. ენა ჩაიგდე, ორჯერ გითხარი უკვე და მესამე ჩაგაჯოჯოხეთებ. იქ საიდანაც ამოძვერი და შენ და შენისნაირი ვირთხე. ეხლა მისმინეთ ყველა ნარიმანის წარმომადგენელმა რა თქვენ? ვინც აი ამ კაცის საუბარს ამართლებთ, ხო? მაგარი დედამოტყნულები ხო ხართ? და მაგარი თუ ნარიმანი აკეთებს ამ საკითხს, ნარიმანის გაჟიმულები ხართ ასტრალში, სერიოზული გაჟიმულები ხართ ასტრალში და თუ ვინმე ნარიმანის სახელით ამას აკეთებს, იმის გაჟიმულები ხართ მაგარი ასტრალში რა, რო იცოდეთ რა. და ესეთ ხალხს, აი ესეთი ხალხის გარემოცვაში რო არის იქაურობა მოცული, კიდე ვინმე იტყვის, რომ ნარიმანი ქრისტიაო? აი ხო ნარიმანის ხალხს ველოდები რა. თუ ნარიმანის ხალხი აი ამ კაცის ნალაპარაკებს გაამართლებს, ანტიქრისტეს მოტყნულები ხართ ყველა რა. დედას ფიცავარ თუ ეგრე არ იყოს. და აი ამ კაცმა რაც დაწერა, ყველას გაქვთ აი ეგ ნაქნავი რა, რო იცოდეთ. ნებისმიერ ნარიმანის ფანს თუ ჩვეულებრივ წარმოვადგენელს. ჩემს მეგობარს თუ არა მეგობარს რა, ვინც ნარიმანზე აფანატებთ, აი ამ კაცის დედამოტყნული პირიდან რაც გამოდის, ხო? არა, მაგ კაცს ეგინება შეეწერა, იმიტომ რომ ვერავითარ შემთხვევაში ვერ განახორციელებს იმას, რაც მისი ბინძური პირიდან ამოყარა, ასე რომ ადამიანი, რომელიც თავის სიტყვას ვერ შეასრულებს, ჩვეულებრივი ნაჭირალა, უბრალოდ პირს აღებს და ამით აკეთებს გონია საქმეს. მოქმედება 0, აზროვნება 0, ანუ ქალის მიმართ პატივისცემა 0. და კიდე პირაჩი რეები დაწერა, იცი? აი ესეთი რაღაცები დაწერა, რომ ეხლა რომ გამოვაქვეყნო, აქ ჩაქოლავენ ამ საწყალს რა. დედას ფიცავად პირდაპირ მნიშვნელობით შემიძლია პოლიციას გადავწე ეხლა ეს მამაკაცი რა. ისეთი რაღაცები მომწერა. და ნარიმანი კიდე ანუ რით ვერ ხვდება ეს ხალხი, ან იმდენად გამოფიტა და წაართვა სული ამ ხალხს ნარიმანმა, რომ ეგ ყველაფერი ნარიმანის ინცესტი, პედოფილია და ასე შემდეგ ნორმა ამ ხალხისთვის. ბიჭო, სადაც დედამისი გაჟიმა, თავისი მამა, ძმა, დადა, თავისი მოძღვარიც კი გაჟიმა ამ კაცმა და წიგნში გამოაქვეყნა. აი იქ ამათ ვერ გაჟიმავდა? ხო, რა თქმა უნდა, ეხლა დრო არ აქვს თუ რა? ასტრალურ სივრცეში ყველა გაფორმებული ყავს რო იტყვიან, ცოტა კორექტულად ვიტყვიმენ. უბრალოდ რატო გახდა ხალხო თქვენთვის ეს ყველაფერი ნორმა? რატომ არა გაქვთ პროტესტი ამ ყველაფერზე და რატომ გახდა ეს ყველაფერი მისაღები? ნარიმანის მრევლს ვეკითხები. ესე იგი, თქვენც თანამონაწილეები ხართ ამ საშინელების, ესე ვთქვათ, ამ მრუშობის, ყველა თანამონაწილე ხართ. მოდი, თანდათან დავუხოს და ვის პირადში რეები იჯღაბნა ამ კაცმა. კი, აი აუცილებლად. ხო, და თან ვიღავარებოთ. და იმას მაინც აი რო გიხსნით, რომ თქვენ ყველა ხართ მოყარული სული. ნათელი სულები მანდ ვინც მივიდა და ცოტა სული შერჩენილი ქონდათ, ესე ვთქვათ, და მივიდნენ ხსნისთვის, მაგრამ დახუტათ ჯოჯოხეთი, ბევრი გაეცალა უშველა თავს. მაგრამ ბევრმა ვერ შეძლო გაქცევა
და ზოგადად ნახე რეალში წერება რა. ნარიმანსაც და ჩაგიჭირათ, ხალხო. ამასულები მოპარულია. ეხლა ეს ირაკლი რასაც წერს, ხო? აი პირდაპირ ვამბობ, ამ ადამიანს სული საერთოდ შერჩენილი არ აქვს. ეს ადამიანი სუნთქავს, ესე ვთქვათ, და ცოცხალია მხოლოდ სამშვინველით. და უკაცრავად, მაგრამ როცა ადამიანი აღარა ხარ, რომელ ქრისტეს ეძებ? ბიჭო, დაურეკე და ვერ პასუხიც ვერ გამცა რა. ვერც კი აჩენს თავის სახეს შენ წინაშე რა. ვერ გამოაჩენს თამარ, იმიტომ რომ პიროვნულობა მასში განულებულია. ეგ პიროვნება უკვე აღარ არის. ეგ არის ჩვეულებრივი ბიორობოტი, ანუ ადამიანის სხეულით მოსიარული რობოტი. მე ესე ვიტყვი რა. თუ ნარიმანი აკეთებს ამას, მაშინ ნარიმანის გაჟიმულია ეს ტიპი, აშკარად და ტვინ გამორეცხილი და თუ ნარიმანის სახელით ვინმე აკეთებს, მაშინ იმის. აი ესე რა. ეხლა ვინ დადექით და კიდე ნარიმანი დაიცავით, აი ამის მერე რა. აი ყველა გადამოწმებული ხართ, ანუ მე თამართან ერთად მე მგონი 1-2 ჯერ ვიყავი მან დასული ნარიმანთან. გეუბნებით როგორც სულის ექსპერტი. ყველა გაგატარეთ ექსპერტიზაზე და ყველა ვიცი ვინც ხართ, რასაც წარმოადგენთ და ასე რომ ცოტა ჭკვიანად იყავით რა, აი თუ კი რაიმე თქვენში, აი იმ ეგოში რაღაც ნათელი წერტილი დაგრჩათ, ეშადეთ გამოიყურებიო და მთელი 500 გვერდიანი ისინი მომწერა რა, ეშმაკებს არ ველაპარაკებიო, გესმის? და ეშმაკებს რა უნდა ელაპარაკო, ეშმაკის ჩაჭერილი ხარ და რა უნდა ელაპარაკო. აი ალეკო უყურებს ახლა პეტრიაშვილი ამ საკითხს. რა ალეკო პეტრიაშვილო, შენ გიკითხები პირდაპირ რა. შენი მეგობარია ეს ირაკლის სხვათა შორის დამეგობრებული ხართ Facebook-ზე. აი ასეთ ნარიმანის მრევლს რანაირად უნდა უწოდო ქრისტეს მრევლი მითხარით რა. თუ ქრისტეს მრევლი არის ესეთი სიტყვებით მეტი ვერაფერი ვერ მაგას ერთი ის ხალხი მიუგზავნო, ვინც მაგას მართლა უკნიდან უწევს და წივიდან უწევს და ზემოდან და ქვემოდან, მერე ნახავს ეგ ვისი დედის მტყნელია საერთოდ რა. მაგრამ ეხლა შენ გეკითხები რა, ალეკო, შენ ხო ხარ ნარიმანის წარმომადგენელი, მრევლის წევრი ხო ხარ? აი ესეთ საქციელს ამართლებ ახლა შენ? რაც ამან გააკეთა? ქალთან რო დიდი გული აქვს? დიდი გული კი არა, დიდი ყლეროა აქვს ქალთან? ისიც რო არა აქვს, რომ ვერც გამოჩნდა. აი ეს არის სკერი უკვე. საზოგადოება მივიდა. აი ამის იქით რომ გზა აღარ არსებობს მეტი რა. აი პირდაპირ მნიშვნელობით გეკითხებით, ანუ თუ ეგ ქრისტეა, მაგარი ბანძი ხალხი შემოუკრებია თავის გარშემო, რო იცოდეთ რა. მაგარი ბანძი, უბანძისი ხალხი შემოუკრებია. ქრისტე მე-7 სართულზე არ გამოიკეტება. ქრისტესთან მისული, აი როგორ თქვა, დაბეჭავებული სული, ხო? ხო. როცა ხედავ ადამიანო, ეს სული დაბეჭავებულია, განა უნდა წაართვა, რაც აქვს ისიც, ანუ უნდა უშველო. ნარიმანმა კიდე რა გააკეთა, ეს დატანჯული სულები მიითვისა, დააზომბირა და ეხლა ქრისტეა. კართან ვდგავარ, ცემენ, ტყეპენ ეს მრევლი ერთმანეთს უშვერი სიტყვებით აგინებენ, საერთოდ სიყვარულის ემოცია რომ არ არსებობს ამ ხალხში და მერე ნარიმანი გამოვა და ეგრევე შოუ დაიქმნება, დაგვლეცე მამაო, შემოგევლე მამაო. ხალხო, რას ღადაობთ? შოუ გაქვთ დადგმული ჩვეულებრივი, ანუ ჯოჯოხეთი გაქვთ დანთებული ჩვეულებრივი და ქრისტეს ეძახით? და ესეთი ხალხი ქრისტეს შეურაცხყოფას და ნუ ადარებთ ნარიმანს. ესეთი ხალხი გადაარჩენს საქართველოს? ალეკო და დანარჩენო და აი ლევან ჯოგლიძე და ყველას გეკითხებით რა, ესეთი ხალხი გადაარჩენს და თქვენ მართლა გჯერათ იმის, რომ ესეთი ხალხი გადაარჩენს საქართველოს და ის მე-7 სართულზე გამოკეტილი ადამიანი არის მხსნელია საერთოდ რამის? თავისი ჯოჯოებისთვის ვერ მოუვლია ბიჭო, ვერ გაუნათლებია.
თუ რამის ტრაკი აქვს ან რამის თავი აქვს გააკეთოს და განკორნოს ეს ხალხი რა. აი ეს ტიპი ეს ირაკლი ვინც არის და ნარიმანის ფანატიკოსი რო არის, ხო? და ქალთა რო თავის ენას აბლატავებს ფალოსის სახელით. აი რა. აუ მაგარი აი თუ მაგრად არ მეცოდებოდეს ესეთი ხალხი რა და ალეკო შენ გიცნობ და ლევანსაც ვიცნობ და რა ვიცი თქვენს მიმართ პატივისცემა მაქვს, მაგრამ აი ვერ დამაჯერებთ იმას, რომ აი ესეთი ხალხი ვინც ყავს, ჯერ ქალები ხო ცალკე და ეხლა ეს კაცებიც თურმე გაუჟიმავს მაგ კაცს რა, მართლა გაუჟიმავს. არა ვერ მეტყვით, რომ აი ვერანაირად ვერ დამიმტკიცებთ, რომ ეგ არის ქრისტე რა. ქრისტე რო იყოს ხო უნდა აკეთებდეს საქმეს კაცო რა დამუნჯებულა. აი რა. ეგ არის შეთანხმებული ილიასთან. ეგ ეხლა უდიდესი ბლეფია, თითქოს ილია მაგას ებრძვის და ასე შემდეგ. ეგ არის ჩვეულებრივი ლამაზად დადგმული სპექტაკლი. გეგმა გაწერილია, ილია გავა სამყაროდან და ილიას ადგილს დაიკავებს ნარიმანი. ბიჭო, რაც უნდა ის დაიკავოს, რა პრობლემაა? არანაირი პრობლემა არა, მაგრამ რაც უნდა ის გახდეს, გინდა პატრიარქი გახდეს და ნუ შეადრის თავს რა. იესო ქრისტე ნარიმანის ნაირი პიროვნება არ არის, ნამდვილად არ არის. აი და თქვენ თუ ეგეთი იესო ქრისტე წარმოგიდგენიათ? კი ბატონო, ყავდეთ ეგეთი იესო ქრისტე. ეგეც თქვენი თავისუფალინება. ხო, რა ყავდეთ რა, აი მართლა არანაირი პრობლემა არ მაქვს, ყავდეთ ეგეთი და უარეთ და იყავით, უბანეთ ფეხები, უგრძელეთ ფეხები და თუ გინდა ფალოსიც უგრძელეთ რა, მართლა გეუბნები, საერთოდ არანაირი პრობლემა არ მაქვს, რაც კიდე ის ულოკეთ ერთი ადგილი, რა პრობლემა გაქვთ? ვერ გავიგე მე რა პრობლემა გაქვთ თქვენ. გადამრჩენელია და ვერ ვხედავთ რომ გადამრჩენელია. გადაარჩინოს და დავინახავთ მაგის დედავატირა, როდის ღა უნდა გადაარჩინოს, რომ დაინგრევა ყოველთვის. თავი ვერ გადაურჩენია. სხვას როგორ გადაარჩენს? თქვენივე პირით არ ამბობთ რომ გამოკეტილიაო და თუ გამოკეტილი არის ბიჭო, ეგ თუ გამოკეტილია, რანაირად თავისავი გადაარჩინოს და მე დავიჯერებ რომ რაღაც ის ხსნა შეუძლია, კაცო. აი კარგით რა, აი მართლა არ ვიცი რა უნდა გითხრათ ახლა ამ შემთხვევაში თქვენ თუ ვინმეს მიმართ პრეტენზია გაქვთ მიდით მაგ პიროვნებასთან აი ამ ვიღაცა კლინჩთან და აუხსენით რომ ნარიმანის სახელით ესეც სიტყვებს მიიწერება რა თუ მართლა ვინმე არის ეგ ნარიმანი წმინდა და თუ წმინდა არ არის მაშინ ყავდეთ ეგეთი მეგობრები რა პრობლემაა იცი რა ალეკოს ხო აი იმ ირაკლის ტელეფონის ნომერი მოგცეს ან სად ცხოვრობს, სად შეიძლება მივაგნოთ ალეკო? ძალიან მოვალ მითხარი, შენ მითხარი, მე თვითონ მოვა სათხა და დაველაპარაკოთ პირის. გაშპა ტიპი აღარ მწერს არაფერს. შეეშინდა თუ რა გჭირთ ბიჭო, რა ხდება? ნარიმანის პოზიცია დაიკავა, გამოიკეტა ბინაში, სადაც არის. სირცხვილია უბრალოდ, აი მართლა მინდა ალეკო მაგ პიროვნებას დაველაპარაკო. არანაირი შეურაცხყოფა, არანაირი გინება, არანაირი არაფერი, უბრალოდ მართლა მინდა გავიგო, სად არის ეგ ბიჭი ჩაჭერილი. არ ჩანს. ჩაჭერილი არის ნარიმანის სადღაცა, არ ვიცი. მოკლედ ერთი სიტყვით, პირდაპირ მნიშვნელობით გეუბნებით რა. გაითავისუფლეთ რა თავი რა. არავინ სხვა არ არის მხსნელი თქვენ თუ უშველი თქვენ თავებს რა, მართლა რა. და ნებისმიერი ქალი თუ კაცი სულ არ მაინტერესებს ნარიმანს რომ ადიდებ და აქვეყნე, აგერ გამოგიქვეყნეთ ვინც ყავს ნარიმანს თავის გვერდით. და ვინც ყავს კიდე, რა ვიცი, თუ ეგენი ჯოჯოები არიან და ეგენი ვერ განკურნა, ეგ რა მხსნელია, მაგას ნარიმანია განკურნოს ეს ხალხი. კნელის მბრძანებელი. ზუსტად ვიცი, ნარიმანი არის ქვესკნელის მბრძანებელი. შეგიძლიათ გადასცეთ ჩემგან. ნარიმანი მაქსიმალურად ბევრ სულს მოიპარავს და იპარავს, იმიტომ რომ მან ქვესკნელში ენერგეტიკული საკვები თან წაიღოს. ასე რომ, თუ კი ვინმეს გადარჩენა გსურთ, თუ კი ვინმეს საკუთარი თავი გიყვართ, ხო? თუ კი ვინმეს თქვენი მოყვასი გიყვართ, შვილები, მშობლები, ხო? ეცადეთ გადარჩეთ. ხო და მაგ ბიჭს კიდევ უსურვებდი მართლა გამოგვიძებას კი არა.
ეგ უკვე ვეღარ გამოიღვიძებს, ეგ უკვე მაგარი ჩაჭერილი სულია და აღარ თანაც აქვს სული, თანაც სამშინელი ეხლა გადის. გეტყვით რა მაგარი სულია ჩაჭერილი, რა მწვანე თვალებიანი სულია ჩაჭერილი, რო იცოდეთ რა. პირდაპირ გამოფიტა მისი ძალა ხო თვითონ მიითვისა ამ ვიღაცა ვინც მიითვისა. არ ვიცი ეხლა ნარიმანის სახელით ლაპარაკობს ეგ. მე კიდე იმას გეტყვით რა, ნარიმანს პირდა სანამ ეგ თვითონ არ მაგინებს, ხო ნარიმანი თავისი პირით ვერ ვიტყვი რომ ვიღაცა დაავალა ნარიმანმა რა, მაგრამ პირდაპირ გეტყვით, ვინც ნარიმანის სახელით საუბრობს, აი ესეთი შემართებით, ხო? პირდაპირ მნიშვნელობით გეტყვით, მაგარი ჩაჭერილები ხართ რა, ნარიმანის სახელით ხართ მაგარი ჩაჭერილები რა. ეხლა წადით და არ ყვიეთ ეგ ნარიმანმა ჩაგიჭირეთ თუ ნარიმანის ვიღაცეებმა. ნახეთ ამარ თუ ნარიმანი ეგეთი ძლიერია, ხო? აჰა, ტელეპათიის უნარი რო აქვს, ვიცით. მეც მაქვს ეგ უნარი. და კიდე ბევრს, ანუ ტელეპათია მარტო ნარიმანს არ შეუძლია. და ნარიმანმა ეგ ყველაფერი იცის. ხედავს მის კართან რა ხდება და ტიპი თავის ოთახიდან კაიფობს. რა ქვია ამ საქციელს? თანამონაწილეობა ქვია. ანუ ნარიმანი ყოველივე საშინელების თანამონაწილეა. ასე რომ საშინელების თანამონაწილე უკაცრავად, მაგრამ იესო ქრისტე ვერასდროს ვერ იქნება. ვერც წმინდა ვერი. ხო, იმიტომ რომ აგერ ყური მოაჭრა პეტრემ და იმ ადამიანს აიღო და გაუნთელა ყური. ქრისტე ეგ არის და აი ესეთი ჯოჯოებით უყავს და ვერ უვლის თავის ჯოჯოებს, არანაირი ქრისტე ეგ არ არის რა. ეხლა დაგემშვიდობები. ნარიმანის კართან. მაგარი სიძულვილი. ჯერ ხო შური, სიძულვილი, ყველაფერი რაც კი ძალადობა იქნება, ყველაფერი მან ხდება. ჩვეულებრივი ჯოჯოხეთია კართან დანთებული. და ვინც იმის კარზე არ ყოფილა, ესე კარგი ვიღაც გონიათ ნარიმანი. ბიჭო, მიდით მაინც გადაამოწვეთ ეს კაცი ვინ არის რა. აგერ თამარიონს ვეუბნები რა. მიდი და ნახე ვინ არის ეგ კაცი. ეხა კარგად იყავით. დაგემშვიდობებით მეგობრებო და ნარიმანის მრევლს. ფრთხილად იყავით.